დასარიგია მოტანილი ეს უმენიტარულია არ ვიცი რომელი მხრიდანა საიდანა ერთი ფურა არის მოტანილი ძალიან გვაინტერესებს რა კატეგორიებზე რიგდება ეს თქვენ ვარაუდობთ რომ პირველ ეტაპზე შესაძლებელია ქართული ოცნების მხარდამჭერებს დაუნდგონ მე არ ვეჭობ მარტო ყველა ეჭვის ქვეშ არის რა კატეგორიებზე ჩვენ მარტო ის გვაინტერესებს ნაცნობებით არ მოხდეს ამის დარიგება და როგორ ნაწილდება აღწერაზე იყვნენ მოსულები, რომ არაფერი არა აქვს, პური რო ენატრება ეგეთების არის.